საშალ ახსულების განათლებისა და თავდაცვის უწყებების ყოფილმა ხელმძღვანელმა მთავარი პროკურატურა ერთსაათიანი დაკითხვის შემდეგ დატოვა, როგორც დიმიტრი შაშკინმა დაკითხვის დასრულების შემდეგ განაცხადა, პროკურატურის შეკითხვები ვანო მერაბიშვილის წინააღმდეგ აღძრულ ერთ-ერთ საქმეს უკავშირდებოდა, რომელიც 2011 წლის 26 მაისს განვითარებულ მოვლენებს ეხება. შაშკინისთვის გაუგებარია, რატომ დაკითხეს, რადგან, როგორც თავად ამბობს, ამ საქმეზე ჩვენება უკვე მიცემული აქვს. დავადასტურე კიდე ერთხელ ვანო მერაბიშვილის უდანაშაულობა. მე დავადასტურე კიდე ერთხელ ის, რაც მე ჩემი თვალებით ნახე, როგორ მან გასაბრძანება იმისათვის, რომ გადაჭრილიყო ეს რკინის ტროსები და ჯაჭვები, რომელთაც მიტინგის ორგანიზატორებმა შემოღობეს პერიმეტრი იმისათვის, რომ დიდი შანსი იყო, რომ მოხდებოდა ხუთვა ჟლეტვა და ხალხი დაიღუპებოდა, და ვანო მერაბიშვილმა ჩემ თვალსწინ გააკეთა ყველაფერი და გასცა ყველა დავალება იმისათვის, რომ ეს არ მომხდარიყო, გადაჭრილიყო ეს ტროსები და მომიტინგეებს ჰქონდათ შესაძლებლობა გასვლის ტერიტორიიდან.